უნდა მართებული არ იქნება, იმიტომ რომ დაგვეწევა გამოგვებოგება პირი. პირი გამოგვებოგება. მოდი ღვინო გავხმარ. ეს არის აი ესეთი ღვინო. ხო და გავხსნათ და ვნახოთ რა არის, შიგ რა ასხია. ეს ერთმა კაი კაცმა გვაჩუქა. გვაჩუქა. ფეშქაში. ხო. ღვინის მწარმოებლები ბატონო დავით ჩვენ არ აქვთ წყალობენ. ამიტომ რავი, რაღაცა გონიათ და თუ ვიღაცა გონზე დაგვიდგება ჩვენ არ საერთოდ მაგარი იქნება ღვინის ამბავში. თუ არა და ჩვენ თვითონ დავწურავთ და თვალი დაუდგეთ. ნე? არას უყურე. მოსუნი? საქართველოს დროშა რო ხადი. მაგრამ რა? აღერა ჩემპიონი საცობი აქვს. აი ამ ძალიან მაგარ ღვინოს, აი. მოდი დავასხათ.